სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის წერილი მსოფლიო პატრიარქსა და ყველა ადგილობრივი ეკლესიების წინამძღოლებს. მის ყოვლადწმინდესობას ბართლომეოს პირველს, კონსტანტინოპოლის, ახალი რომის მთავარეპისკოპოს და მსოფლიო პატრიარქს. თქვენო ყოვლადწმინდესობავ, ქრისტეს მიერ საყვარელო ძმაო, გულითა და მოგესალმებით და შევთხოვთ უფალს, რათა მოგანიჭოთ მშვიდობა, ჯანმრთელობა და მრავალჟამიერ სიცოცხლე. ამასთან დიდი პატივისცემით გსურს, თქვენ და ყველა მართლმადიდებელ ეკლესიათა უწმინდეს და უნეტარეს წინამძღოლებს გაცნობოთ, რომ 2016 წლის 10 ივნისს გაიმართა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის ხდომა, რომელმაც განიხილა წმინდა და დიდი კრების ირგვლივ დღეს არსებული ვითარება და გადაწყვიტა, რომ საქართველოს ეკლესიის დელეგაცია კუნძულ კრეტაზე დაგეგმილ წმინდა და დიდ კრებაში მონაწილეობას ვერ მიიღებს. გაცნობებთ თქვენო ყოვლადწმინდესობავ, რომ ჩვენი ეს დადგენილება პირველ რიგში მომდინარეობს იმ სურვილიდან, რომ ნაწილობრივ მაინც ავიცილოთ ეკლესიაში სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში პრობლემების გაღრმავება. გამოვითხოვთ თქვენს წმინდა ლოცვებს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, 13 ივნისი 2016 წელი. PS. გიგზავნით საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის სხდომის ოქმის ამონაწერს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ 13 ივნისის სტიქიის შედეგად დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი ბანაშვიდი გადაიხადა. ადგილზე იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, თბილისის მერი და სხვადასხვა უწყების ხელმძღვანელი. 2015 წლის 13-14 ივნისს ვერეს ხეობაში სტიქიის შედეგად დაღუპულთა ხსოვნის მემორიალთან, ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად გარდაცვლილთა ოჯახის წევრები და ნათესავები შეიკრიბნენ. ჩვენს ქალაქში შარშან ზუსტად ამ დროს 21 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, ძალიან დიდ ტრაგედიას წყალდიდობით გამოწვეულს, და ჩვენ დღეს მოვედით, რომ პატივისცემთ იმ ადამიანების ხსოვნას, იმ მართლაც და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ჩვენთვის ძალიან დიდი დანაკარგია ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც ამდენი თანაც ახალგაზრდა ენერგიით ახსავსი ადამიანი ეწირება ძალიან, ასე ვთქვათ, ბუნებრივ კატაკლიზმას, რომელიც გამოიწვია მეწყერმა, წყალდიდობამ და ყველაფერმა ერთად. მაინც უმთავრესი არის ის, რომ ეს იყო უდიდესი კონსოლიდაციის ნიმუში, პრეცედენტი, და მთელი ერი გაერთიანდა და იყო უდიდესი თანაგრძნობა. დღეს მობრძანდა უწმინდესი, გადაიხადა პანაშვიდი თითეული ადამიანის სრული ხსოვნისთვის, რომლებიც ზუსტად ერთი წლის წინ ამ სტიქიას შეეწევნენ, და ყოველთვის უნდა გავიხსენოთ მათი სახელები. ეს ადგილი იქნება სიმბოლო იმისა, რაც გულისხმობს ამ ადამიანების გახსენებას და თითეული მათგანის სრული ხსოვნისთვის სანთლების დანთებას, და ეს იქნება ყოველთვის ტრადიციულად 13-14 ივნისს შეკრების ადგილი. საქართველოს მართლმადიდებელი სამონციკულო ეკლესია 14 ივნისს გარეჯელ ღირსმოწამეებს, მღვდელმონაზონ შიო ახალს, დავით მწირს, გაბრიელს, პავლესა და გაბრიელს მოიხსენიებს. წმინდანები მოწამეობრივად 1696-1700 წელს გარეჯის მონასტერზე ლეკების თავდასხმის დროს აღესრულნენ. ღირსი შიო ახალი ქართლის სოფელ ვეძისიდან იყო. მისი მშობლები, პაპუნა და თამარი, იმ მხარეში სიმდიდრით გახდნენ ცნობილნი. მათ 8 შვილი, 5 ვაჟი და 3 ქალიშვილი ჰყავდათ. ღირსი შიო დაოჯახდა და ვაჟიშვილი შეეძინა, მაგრამ მოულოდნელად მეუღლე გარდაიცვალა და მარტო მიტვირთა შვილის აღზრდა. მეუღლის გარდაცვალებით გამოწვეულ მწუხარებას თან მეორე უბედურებაც დაერთო. მის ძმებს ჩხუბი მოუვიდათ, უშვერი სიტყვებით გალანძღეს ერთმანეთი, შემდეგ კი უფროსმა დანით მოკლა უმცროსი. როცა ეს ამბავი ნეტარმა შიომ გაიგო, მწუხარებით აღსულმა გადაწყვიტა გასცოლო და მათ დურწუთი სოფელს. წმინდანმა თავისი სურვილი მოძღვარს გაანდო, მან კი მონასტერში წასვლა და ბერად აღკვეცა ურჩია. გარეჯის წინამძღვარი არქიმანდრიტი ონოფრე მაჭუტაძე კარგად იცნობდა ნეტარ შიოს. დაქვრივების შემდეგ ის ხშირად მოუწოდებდა მონაზვნური ცხოვრებისკენ მიდრეგილ წმინდანს: მოდი ძმაო შიო, მონასტერსა ჩემსა, და აქ აღვასრულოთ ჟამნი ჩვენნიო. ონოფრემ სიხარულით მიიღო ერში პათიოსნები ცნობილი შიო, ცალკე სენაკი მიუჩინა და მორჩილების წესიც დაუდგინა. ნეტარი შიოს დაუღალავმა მოღვაწეობამ, სიმდაბლემ და ძმათა სიყვარულმა შესაბამისი ნაყოფი გამოიღო. მასთან ბევრი რჩევისთვის მიდიოდა. მე-18-19 საუკუნეებში გარეჯის
უდაბნოს ხშირად ესხმოდნენ თავს მოთარეს შელეგები. ისინი იტაცებდნენ მონასტრის ქონებას, ტყვედ მიჰყავდათ ბერმონაზვნები და შემდეგ მათი გათავისუფლებისთვის დიდ გამოსასყიდს ითხოვდნენ. მიუხედავად მუდმივი საშიშროებისა, ერთ საღამოს მონასტრის მცველებს ალაყაფის კარი ღიადარჩათ. შუაღამით მოთარე შელეგები ჩუმად შეიპარნენ მონასტერში და მღვდელმონაზონი შიო, დავით მწირი, გაბრიელი და პავლე დახოცეს. ხმაურზე ზოგიერთმა სასულიერო პირმა გაქცევა მოასწრო და დაიმალა. მომხდურებმა ბერმონაზვნების ძებნა დაიწყეს. მონასტრის აღმოსავლეთ ნაწილში დამალული მონაზონი გაბრიელი შეიპყრეს და მოკლეს. ამის შემდეგ ლეკებმა მონასტერი გაძარცვეს, ცეცხლს მისცეს საეკლესიო ნივთები. სამღვდელო შესამოსელთაგან ზოგი წაიღეს, ზოგიც იქვე ჭაში ჩაყარეს. მონასტერში დაბრუნებულ არქიმანდრიტ ონოფრეს საზარელი სურათი დახვდა. წინამძღვარმა ძმები დაიტირა, შემდეგ კი მამები შემოსა და წმინდა დავითის სახელობის სასაფლაოზე დამარხა. მამა სოგრატი მთლიანად მადლია, მისგან მოდის სიმშვიდე და სიხარული. მამა სოგრატს ვუმადლი, რომ დღეს მე აქ ჯანმრთელი ვდგავარ და თქვენ გესაუბრებით. მამა სოგრატმა ხილული სასწაულების მოწმე გაგვხადა. ჩვენი მამაო, როგორ გაგვიჭირდება მის გარეშე, თუმცა ვიცით, რომ ის არასოდეს მიგვატოვებს და მუდამ ჩვენს გვერდით იქნება. ასეთი თბილი სიტყვებით ახასიათებდნენ და ცრემლიანი თვალებით ემშვიდობებოდნენ დღეს მორწმუნენი არქიმანდრიტ სოგრატს, სასულიერო პირს, რომელმაც საკუთარი მადლმოსილებითა და საოცარი სითბოთი უამრავ ადამიანს შეაყვარა თავი. დღეს მამა სოგრატის დაკრძალვაზე უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი. გარდა მისი სულიერი შვილებისა, წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძართან შეიკრიბნენ ადამიანები, რომლებიც არამხოლოდ დედაქალაქის სხვა ტაძრებიდან, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან სწორედ მამა სოგრატთან გამოსამშვიდობებლად ჩამოვიდნენ. მამა სოკრატე არის უძლიერესი პიროვნება, მარტო ჩვენთვის არა, მთელი საქართველოსთვის. ავიცი, აი მეტირება კიდევაც ახლა თქვენო ინტერვიუს გაძლევთ. მამა სოკრატე არის უძლიერესი პიროვნება, ყველას მკურნალი, ყველას დამხმარე, ყველა ოჯახის, პირადად ჩემ ოჯახისაც, ჩემი შვილის, ჩემი შვილიშვილის, ჩემი ძლის და ყველას. უღრმეს მადლობას ქეც ვიხდი მამა სოკრატეს წინაშე. დიდი მადლობა ყველაფრისათვის. 24 წლის ვიყავი, მოხდი რეანიმაციაში. 4 თვის ორსული. ექიმებს ჰქონდათ ყველანაირი იმედი გადაწურული ჩემ გადარჩენით. შემდეგ მოხდა, რომ მამა სოკრატე მოვიდა ჩემთან, წამიკითხა ლოცვები და იმის როცა კურთხევით, ფეხზეც დავდექი, სიცოცხლეც შემინარჩუნდა და უღრმესი მადლობა გორიდან ვარმე. იმის როცა კურთხევით და იმედით და შეწევნით ჯანმრთელად ვარ და ცოცხალი. მადლობა უფალს, რომ ჩვენ მართლმადიდებელ ქრისტიანებს ყავდა მამა სოკრატე, ასეთი მადლიანი, რომელიც ჩვენ უძლურებაში მყოფებს გვეხმარებოდა და ცოდვილებს თვალებს გვიხერდა, რომ უფალი ჩვენთან არის და უნდა მივდიოთ უფალს, დიდება უფალს და ღმერთმა ნათელში ამყოფოს მამა სოკრატე. დაკრძალვამდე სასულიერო პირებმა პანაშვიდი გადაიხადეს. დღის 2 საათზე კი მისივე თხოვნის თანახმად არქიმანდრიტ სოგრატის ცხედარი წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ეზოში დიდი პატივით დაკრძალეს. ხანგრძლივი ამტყოფობის შემდეგ სამწუხაროდ გარდაიცვალა მამა სოგრატე. მან 5 თვე იავად მყოფა. ახლა ესე კონკრეტულად თუ რა სენით იყო დაავადებული, ამას უბრალოდ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ უკვე დიდი ხანი ავადმყოფობდა თავის ეს შინაგანი ძალა, შინაგანი ენერგია, ეს დიდი სულიერება, სიცოცხლის სიყვარული აძლევინებდა მამას უბრალოდ, იმიტომ რომ მე მას მრავალი წელი აგვერდში უდგევარ, მრავალი წელი ერთად მსახურობდით და მიკვირდა კიდევაც ის მდგომარეობა, თუ როგორ უძლებდა მისი ორგანიზმი ესე დატვირთვას. მაგრამ ეს მეტყოლებს იმაზე, რომ ის გამორჩეული პიროვნება გახდა. გამორჩეული ადამიანი იყო, გამორჩეული მოძღვარი. ერთ-ერთი გამორჩეული მოძღვარი, მადლობა ღმერთს, მრავლად არიან შენს დედა ეკლესიაში ესეთი მოძღვრები და ერთ-ერთი გახდა მამა სოკრატე. ეს მან დაადასტურა თავისი ცხოვრებით, თავისი ცხოვრების წესით, თავისი სულიერობით, როდესაც ყოველთვის ცოცხალ მაგალითს ვაჩვენებდა ხოლმე ჩვენ. გავადრო და დრო უფრო მეტად გამოვაჩინეს ეს ყვაწლს. ამის აი ამ ყველა დიდ სულიერებას უამრავი ადამიანი იყრიბება დღეს მის დასაფლავებაზე
უამრავი ადამიანი მიაგებს, მის ხსოვნას პატივს. არქიმანდრიტი სოგრატი 1923 წლის 19 თებერვალს ცხინვალის რაიონში სოფელ ზემო აჩაბეთში მრავალშვილიან ოჯახში დაიბადა. მამა ომში დაეღუპა, დედა საოცრად მორწმუნე ადამიანი ჰყავდა. ცხინვალში თურმე ყველა იცნობდა თეთრებით შემოსილ სასიამოვნო გარეგნობის ქალს, რომელიც ყველა საეკლესიო დღესასწაულზე ტაძარში მოურიდებლად შედიოდა, ხმამაღლა გალობდა და სხვებსაც რწმენისა და ლოცვისკენ მოუწოდებდა. სკოლის დამთავრების შემდეგ მამა სოგრატმა სწავლა მცხეთის სასულიერო სემინარიაში გააგრძელა. 1868 წელს სასულიერო აკადემიის მეორე კურსის სტუდენტი სიონის საკათედრო ტაძარში დიაკვნად ეკურთხა. იმავე წლის მაისში მღვდლად დაკურთხეს და სიონის საკათედრო ტაძარში მსახურობდა. პარალელურად სემინარიის პედაგოგი იყო. ჯერ დიდუბის ეკლესიაში, ამის მერე კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძარში, შემდეგ კი მამა დავითის სახელობის ტაძარში სახურა. 1975 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დავით მეხუთემ მამა სოგრატი ბერად აღკვეცა. არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა და ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვრად დანიშნა. იქ წლების განმავლობაში იმსახურა. მამა სოგრატი ბავშვობიდან ლექსებს წერდა და რამდენიმე კრებულის ავტორიც გახლავთ. 1979 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ იგი მეორე გამშვენებული ჯვრის ტარებით უფლებით დააჯილდოვა. 1992 წელს მამა სოგრატი სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის, სამთავროს დედათა მონასტრის და ღირსი შიო მღვიმელის მონასტრის მთავარ ხუცესად დაინიშნა. 2002 წელს კი საქართველოს ეროვნული აკადემიის რელიგიისა და ეთნოკულტურის განყოფილების მრჩევლად აირჩიეს და აკადემიის საპატიო აკადემიკოსის წოდება მიანიჭეს. 2006 წელს საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრის ლოცო კურთხევით და არქიმანდრიტ სოგრატის ძალისხმევით ეგრეთ წოდებული არამიანცის საავადმყოფოს ეზოში აშენდა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძარი, რომელსაც გარდაცვალებამდე არქიმანდრიტი სოგრატი წინამძღვრობდა. მამა სოგრატის ლოცვის უდიდესი ძალა მართლაც ურისხმა ადამიანმა გამოსცადა. მან უამრავი ადამიანი გახადა ხილული სასწაულის მოწმე, ამიტომაც განსაკუთრებულია ის სიყვარული, რომლითაც მორწმუნეებმა მამა სოგრატი შეიყვანეს. აღსანიშნავია, რომ არქიმანდრიტი სოგრატი 91 წლის ასაკში ამაღლების დღესასწაულზე ხანგრძლივი ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ღრმა მწუხარებას გამოვთქვამთ მამა სოგრატის გარდაცვალების გამო და ვუსამძიმრებთ მის ოჯახს, მრევლს და სრულიად საქართველოს. ჩვენს ტელემაყურებელს კი ვთხოვთ პირად ლოცვებში მოიხსენიოს ახლად შესვენებული არქიმანდრიტი სოგრატის სახელი. საქართველოში ევროპა ნოსტრა საქართველო დაფუძნდა, რომლის მიხედვითაც ევროპა ნოსტრას ოფიციალური წარმომადგენლის სტატუსი საქართველოში ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს მიენიჭა. საქართველოს წარმომადგენლობას კულტურული მემკვიდრეობის სფეროში მოღვაწე ქართული ორგანიზაციების ევროპის ქსელში გაერთიანების, ევროკავშირის მასშტაბით საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის და ბუნებრივი ლანდშაფტების დაცვის ლობირების, ასევე საფრთხეში მყოფი კულტურული მემკვიდრეობის გამოვლენის და ევროპა ნოსტრას ჯილდოს მოსა პოვებლად კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა ეძლევა. ევროპა ნოსტრა შემოვიდა საქართველოში. ეს არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ კულტურული მემკვიდრეობის და ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვის სფეროში ჩვენ გაგვიჩნდა ისეთი ძლიერი ლობი, ზოგადად ევროპის მასშტაბით, როგორც არის ევროპა ნოსტრა. სამ ძირითადი მიმართულებით მუშაობს. ერთი არის, როგორც აღნიშნეთ, ლობირება. მეორე მიმართულება, ეს არის ჯილდოები და საქართველოს ყველა ორგანიზაციას ექნება შესაძლებლობა, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში მუშაობს, რომ წარადგინოს თავიანთი პროექტები და ამითი მოიპოვოს ჯილდო, ევროპა ნოსტრას ჯილდოები. და მესამე მიმართულება, ეს არის განსაკუთრებული მდგომარეობაში ოფი ძეგლების გამოვლენა. მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ დღეს აქ ამ კონფერენციაზე ვიმყოფები. ევროპა ნოსტრა 45 ევროპული ქვეყნის 250-მდე ორგანიზაციას და 5 მილიონ ადამიანს აერთიანებს. თავადაც მიხვდებით რამდენი
რამდენად დიდ მასშტაბებზე გვაქვს საუბარი. Მე მინდა ერთ მნიშვნელოვან მომენტზე გავამახვილო ყურადღება. 2006 წელს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრი აღმოჩნდა პირველი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რომელსაც ევროპა ნოსტრას მედალი ტიმოთე სუბნის მე-13-მე საუკუნეების მონასტრის კედლის მხატვრობის უნაკლო კონსერვაციისთვის მიენიჭა. ეს პირველი დიდი წარმატება იყო და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ჩვენი ურთიერთობა კიდევ უფრო წარმატებული იქნება. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტს პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობის საკითხებში საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ზურაბ აბაშიძე ესტუმრა. დიპლომატი უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლებსა და სტუდენტებს შეხვდა. ზურაბ აბაშიძემ ღონისძიებაზე შეკრებილ საზოგადოებას დიპლომატიური ოსტატობის მასტერკლასი ჩაუტარა. შეხვედრაზე ელჩმა მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე ქართულ-რუსულ ურთიერთობებსა და პერსპექტივებზე ისაუბრა. ღონისძიება დიალოგის რეჟიმში წარიმართა. ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვიღებ მოწვევას თქვენ უნივერსიტეტში. დიდი სიხარულით მოვდივარ, ძალიან მაინტერესებს ხოლმე აქ სტუდენტებთან, ახალგაზრდებთან შეხვედრა. ძალიან კარგი საუბრები გვაქვს. მე ვთხოვ ხოლმე, რომ რაც შეიძლება წავე, აქტუალური კითხვები დავსვათ. ჩემთვისაც ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ახალგაზრდების აზრი, მათი ხედვა იმაზე, თუ რა ხდება საერთაშორისო არენაზე, აი ამ ქართულ-რუსულ ურთიერთობებში, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ჟენევის მოლაპარაკებები იწყება, ძალიან საინტერესო თემა არის და სტუდენტები დაინტერესდნენ, რომ შეხვედროდნენ ბატონ ზურაბს და პირველი პირიდან მიეღოთ ინფორმაცია, რა ხდება რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაში და რა პერსპექტივები არსებობს მომავალში, რომ დარეგულირდეს მეტნაკლებად ეს პრობლემა, რომელიც ყველას ასე გვაწუხებს. პირველად არ არის ჩვენთან სტუმრად და ყოველთვის როცა მოდი, ძალიან პრინციპულად, ძალიან აქტიურად ესაუბრება სტუდენტებს. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლველთა მინისტრმა ბოლნისის მუნიციპალიტეტში დევნილი ოჯახებისთვის შესყიდული სახლები მოინახულა. სოზარ სუბარი არმაშ ჩხეტიანის ხუთსულიან ოჯახზე სტუმრა. როგორც ცნობილია, გასულ წელს უწყებამ აღნიშნული ბენეფიციარებისთვის თამარ მეფის ქუჩაზე 21000 ლარად სახლი შეიძინა. სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში 2016 წელს 26 საცხოვრებელი ადგილია შესყიდული. ქომოქალჩი უკვე 156-მა ოჯახმა იყიდა სახლი აი ამ პროგრამის ფარგლებში. რამდენიმე ბინაც არის, მაგრამ უმრავლესობა არის, აი როგორც ავათვალიერეთ, საკუთარი სახლები, თავისი ეზოთი, თავის კარმიდამოთი, თავის გარკვეული შემოსავლის წყაროთი. ეს პროგრამა გრძელდება, ეს არის ყველაზე აი მართლა ძალიან წარმატებული პროგრამა. თვეში საშუალოდ 60, 70, 50 ყოველთვიურად ამდენი ადამიანი ყიდულობს ბინას სოფლის სახლის პროგრამის ფარგლებში. ძალიან აქტიურია ქვემო ქართლის რეგიონიც, სამეგრელო, იმერეთი, შიდა ქართლიც. სამ და 4 სექტემბერს გურია ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალის მასპინძელი იქნება. აღნიშნული სიახლის შესახებ მედიის წარმომადგენლებს ინფორმაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე უწყების ხელმძღვანელმა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორმა და ღონისძიების მხარდამჭერი უწყების წარმომადგენლებმა მიაწოდეს. ფესტივალში მონაწილეობას საქართველოს, იტალიის, შვეიცარიის, საფრანგეთისა და თურქეთის ანსამბლები მიიღებენ. 4 სექტემბერს კი მსმენელს ელოდება გრანდიოზული გალა კონცერტი, რომელიც შეკვეთილში ახლად გახსნილ საკონცერტო დარბაზში ბლექსი არენაში გაიმართება. ფესტივალი პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ეწყობა. ფოლკლორის ეროვნული ცენტრის და კულტურის სამინისტროს ინიციატივით წელს საქართველოში ჩატარდება პირველი საერთაშორისო ფოლკლორის ფესტივალი, რომელიც ბუნებრივია ჩაფიქრებულია როგორც ტრადიციული და ყოველწლიური ღონისძიება. ჩვენ გვეყოლებიან მონაწილეები თურქეთიდან, ისრაელიდან, საფრანგეთიდან, იტალიიდან და რა თქმა უნდა ქართველი შემსრულებლები, ქართული კოლექტივები. მე მინდა ეს ფესტივალი ჩატარდება გურიაში, ოზურგეთში და შეკვეთილში. ლექსი არენაზე ტარდება ერთი კონცერტი და ყველა მოხსენილ ამხელა დარბაზზე რამდენი ადამიანი უნდა დაესროს. და მნიშვნელოვანია იმით, რომ ის ქვეყნები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას,
განსაკუთრებული ანსამბლებია, შემოქმედებითი ჯგუფები, რომლებიც ზუსტად აი ჩვენ ქართულ ტრადიციულ ფოლკლორს ისე ერგება, რომ ძალიან ახლოს არის, მაგალითად შვეიცარიიდან ჩამოდის იოდლი, რომელიც კრიმანჭულთან ძალიან ახლოსა და ძალიან საინტერესო იქნება მათი ესე ვთქვათ გურულების და შვეიცარიელების ერთობლივი კონცერტი.